საქართველოში ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის აბიტურიენტების რეგისტრაცია 23 თებერვალს დაიწყო და 31 მარტამდე გაგრძელდება. სტუდენტებისთვის აუცილებელია სამი ძირითადი საგნის: ზოგადი უნარების, ქართული ენისა და ლიტერატურის, უცხო ენისა და ასევე ერთი არჩეული საგნის წარმატებით ჩაბარება. დაიწყო 2017 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდების რეგისტრაცია აბიტურიენტებისათვის. რეგისტრაცია განხორციელდება სამ ეტაპად. პირველი ეტაპი დაიწყო 23 თებერვალზე გასმანს 2017 წლის 31 მარტის ჩათვლით. ამ პერიოდში აუცილებლად თითოეული აბიტურიენტი უნდა დარეგისტრირდეს ელექტრონულად ონლაინ რეჟიმში და რეგისტრაციისას აუცილებლად უნდა მიუთითოს თავის პირადი მონაცემები, საგამოცდო საგანი და ჩასაბარებელი საგნების ნუსხა. ხოლო რაც შეეხება 1 აპრილიდან 20 მაისამდე, მათ ექნებათ შესაძლებლობა შერჩეულ საგნებში შეიტანონ გარკვეული ცვლილება და კორექტირება, აგრეთვე საგამოცდო ენაში. ხოლო 20 მაისიდან სააპელაციო განაცხადების მიღების დასრულებამდე შეიძლება უმაღლესი სასწავლებლების ჩამონათვალში შეიტანონ ცვლილება, კორექტირება, დაამატონ, ამოიღონ ან კიდევ შესვალონ თანმიმდევრობა მათთვის სასურველი საგანმანათლებლო პროგრამების. ნაციონალური დარღვევების მქონე აბიტურიენტები წელსაც შეღავათებით ისარგებლებენ. მათ რეგისტრაციის დროს აუცილებლად უნდა მიუთითონ ჯანმრთელობის მხრივ თუ რა პრობლემები აწუხებთ. ფუნქციონალური დარღვევების სმენით მოტორული ამდემხედველ დარღვევებს მქონე აბიტურიენტებმა რეგისტრაციისას გაითვალისწინონ, რომ სპეციალურ ველში განაცხადებს უნდა მიუთითონ არაჩქული დარღვევების შესახებ, ხოლო ამის შემდეგ კი უკვე 10 აპრილამდე შეფასებისა და გამოცდების ეროვნულ ცენტრში უნდა წარადგინონ ცნობა არაჩქული დარღვევების შესახებ, რის შემდეგაც გამოცდების და შეფასების ეროვნული ცენტრი იმსჯელებს არაჩქულ საკითხთან დაკავშირებით და იმ შემთხვევაში თუ ჩათვლის კომისია, რომ ეს დარღვევა შეესაბამება, ანუ ცნობა რომ ERR-ში დაფიქსირებული დიაგნოზი შეესაბამება გარკვეულ შეღავათებს, აბიტურიენტებმა შეიძლება ისარგებლოს შეღავათებით, კერძოდ გაეზარდოთ ამოწურის საგანში დროის ლიმიტი. უკვე ყველა ჯიხურში იყიდება ცნობარი, სადაც ერთიან ეროვნულ გამოცდებთან დაკავშირებით ყველა აუცილებელი ცნობარია თავმოყრილი.